რამდენიმე წუთის წინ ეროვნულმა საკალათბურთო ასოციაციამ შეაჯამა 2016-17 წლების სეზონის შედეგები. ბრუკლინში გაიმართა სპეციალური ცერემონია, რომლის დროსაც გამოვლინდა სხვადასხვა ნომინაციაში ლაურეატი და რაც თავალია გამოვლინდა MVP-ის პრიზის მფლობელი. სეზონის უძვირფასესი მოთამაშე დაასახელა NBA-ის კომისარმა ადამ სილვერმა, და როგორც მოსაუბრებელი იყო გასული სეზონის საუკეთესო მოთამაშედ დასახელდა ოკლაჰომა სიტის მცველი რასელ ვესტბრუკი, სწორედ ის გახდა გასული სეზონის უძვირფასესი მოთამაშე. გახსოვთ ალბათ რასელ ვესტბრუკმა გასულ რეგულარიაში დაამყარა NBA-ის ახალი რეკორდი 42 სამმაგი დუბლი შეასრულა და საერთოდ სეზონი საშუალო სტატისტიკური სამმაგი დუბლი დაასრულა 31.6 ფულა 10.7 მოხსნა და 10.4 იყო მისი მონაგარი 2016-17 წლების სეზონში. ამ ნომინაციაში მისი კონკურენტები იყვნენ ჰიუსტონის მცველი ჯეიმს ჰარდენი და სან ანტონიოს მცველი კავაი ლენარდი. მაშასე გასული სეზონის საუკეთესო მოთამაშედ დასახელდა რასელ ვესტბრუკი, ის პირველად გახდა ამ პრიზის მფლობელი. ასევე გეტყვით, რომ NBA გასული სეზონის საუკეთესო მწვრთნელად დაასახელა ჰიუსტონის დაავარებული მაიკ დენტონი, საუკეთესო დებიუტანტი გახდა მილუოკის წევრი მალკომ ბროგდონი, ასევე მილუოკის წევრი იანის ანტეტოკუმპო გახდათ ყველაზე პროგრესიულად მოთამაშის პრიზის მფლობელი. საუკეთესო მეექვსე მოთამაშე, ანუ საუკეთესო რეზერვისტი არის ერიკ გორდონი ჰიუსტონიდან და ასევე საუკეთესო დამცველად დასახელდა გოლდენ სტეიტის ჩემპიონი გუნდის ფორვარდი დრეიმონდ გრინი. აი ესეთია დღესდილას ჩატარებული ცერემონიის საბოლოო შედეგები. ჩვენ გავდივართ შემდეგ თემაზე, ეს არის ჩოგბურთი. ზუსტად ერთ კვირაში დაიწყება დიდი სლემის რიგით მესამე ტურნირი უიმბლდონი და ამ ტურნირისთვის ძალიან ცუდ ფორმაში იმყოფება ქართველი ჩოგბურთელი ნიკოლოზ ბასილაშვილი, რომელმაც სამ ტურნირზე იასპარესა ბალახის საფარი ამ კორტებზე და ვერც ერთი გამარჯვება ვერ მოიპოვა. შუშინის ჩაება ანტალიას ტურნირში თურქეთში და განადგურდა 50 წუთში კვიპროსელი მარკო ბაღდატისის წინააღმდეგ. აღსანიშნავია, რომ ბაღდატის იანვრის შემდეგ არ ქონდა მოგებული შეხვედრა პროფესიულ ტურში და აი გუშინ 6-2, 6-1 განადგურა ქართველი ჩოგბურთელი. პირველ პარტიაში დაფიქსირდა ანგარიში როგორც თქვა 6-2, 29 წუთში მოიგო ბაღდატისმა. ერთადერთი ბრეიკ პოინტი ჰქონდა ამ შეხვედრაში ბასილაშვილს, ის პირველ სეტში დაფიქსირდა მეექვსე გეიმში, მაგრამ ეს შანსი ქართველმა ვერ გამოიყენა. რაც შეეხება ბაღდატის, მან ორი ბრეიკი შეასრულა პირველ პარტიაში, 4-1 დაწინაურდა და მიაღწია საბოლოო შედეგს და ასევე სამი ბრეიკი ჰქონდა მას მეორე სეტში, რომელშიც გაიმარჯვა 6-1. მეორე სეტში უკვე ისეთი დაბეჭდილება იქნებოდა, რომ ბასილაშვილი მოვალეობის მოხდის მიზნით იყო კორტზე. საბოლოოდ შეგახსენებთ, რომ მან წააგო ბალახის საფარიან კორტებზე შტუტგარტში ტურნირი პირველ წრეში გოივოჩკიდან, გერმანელ ჩოგბურთელთან, ლონდონში დამარცხდა ჟილ მიულერთან და ახლა მარკოს ბაღდატისთან. პარასკევს გაიმართება უიმბლდონის ტურნირის კენჭისყრა და გავიგებთ ბასილაშვილის პირველ მეტოქეს. ბასილაშვილი კლასიფიკაციაში 51 ჩოგანია და ის პირდაპირ ხვდება უიმბლდონის ძირითად ბადენში. ეს ტურნირი კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ორ შაბათს დაიწყება. გადავიდოთ აქტუალურ და ძალიან საინტერესო თემაზე, საფეხბურთო თემაზე, ეს არის ტრანსფერები და პირველი ინფორმაცია შეეხება საქართველოს ეროვნული ნაკრების მცველს საბა პერკველიას. 2017-18 წლების სეზონში თითქმის გადაწყვეტილია ეს ფეხბურთელი ითამაშოს მოსკოვის ლოკომოტივის რიგებში. რუსული გაზეთის სპორტ ექსპრესის ინფორმაციით, ლოკომოტივი უკვე შეუთანხმდა ყაზანის რუბნის ქართველი ფეხბურთელის კონტრაქტის გამოსყიდვაზე. ოფიციალურად ტრანსფერის შესახებ, როგორც გითხარით, რამდენიმე დღეში გამოცხადდება. რუბის ეკუთვნის ქართველ ფეხბურთელზე სატრანსფერო უფლებები, თუმცა შეგახსენებთ, რომ გასული სეზონის მეორე ნახევარში კვირკველიამ ითამაშა მოსკოვის ლოკომოტივის რიგებში. ძალიან კარგად შეერწყა ამ გუნდს. 16 მატჩის ჩატარება მოასწრო რუსეთის ჩემპიონატში, რამდენჯერმე მოხდა ის ტურის სიმბოლურ ნაკრებში და კულმინაცია იყო მისი მოსკოვური გუნდში გამოსვლისა რუსეთის თასის მოგება. ახლა იურის სიამოს ლოკომოტივის თავმჯდომარეს უნდა რომ კვირკველიამ გააძლიეროს მომავალი სეზონისთვის გუნდი, მით უმეტეს რომ ლოკომოტივი გაისად 2017-18 წლების სეზონში ითამაშებს ევროპა ლიგის ჯგუფურ ეტაპზე და იმედია აი ამ ტურნირზე კვირკველია დაეხმარება რუსულ გუნდს. მოკლედ ეს ტრანსფერი თითქმის შემდგარია და კვირკველია მომავალ სეზონში ითამაშებს მოსკოვის ლოკომოტივში. უცხოური სატრანსფერო სიახლეების შესახებაც ვისაუბროთ. გუშინ რამდენიმე ძალიან საინტერესო ჭორი და ოფიციალური ინფორმაცია გავცნო და დავიწყოთ ზლატან იბრაჰიმოვიჩით. შესაძლოა შვედი ვეტერანი დაბრუნდეს ესპანეთის ჩემპიონატში პრიმერა დივიზიონში. ძალიან უნდა ამ ფეხბურთელის გადაბირება მადრიდის ატლეტიკოს მთავარ მწვრთნელს დიეგო სიმეონეს. მოგეხსენებათ, რომ დაუმთავრდა კონტრაქტი მანჩესტერ იუნაიტედთან იბრაჰიმოვიჩ, მანჩესტერ იუნაიტედმა კონტრაქტი შვედს არ გაუგზავნა, ასე რომ ატლეტიკოს შეიძლება უფასოდ მიიღოს ეს ფეხბურთელი, თანაც ამ ჭორს ამყარებს ისიც, რომ მოგეხსენებათ ატლეტიკოს იანვრამდე ახალი ფეხბურთელების დამატება არ შეუძლია, ვინაიდან ფიფას-გან დისკვალიფიკაცია აქვს და თან იბრაჰიმოვიჩი იანვრამდე ვერ ითამაშებს, მას მუხლის ტრავმა აწუხებს, ასე რომ ეს ტრანსფერი შეგვიძლია ვთქვათ, რომ დიდი ალბათობით განხორციელდება. ამასობაში მარიო ბალოტელიმ ოფიციალურად გააფორმა კონტრაქტი ნიცასთან. იტალიელმა ფეხბურთელმა განაცხადა, რომ მას ამ გუნდში ყველაფერი აწყობს, ამიტომაც არცაც წასვლას არ აპირებს და ახალი 2 წლიანი კონტრაქტი გააფორმა ბალოტელიმ ნიცასთან. შაშანმა 17 გოლი გაიტანა 28 შეხვედრაში ნიცას შემადგენლობაში.
ძალიან საინტერესო ტრანსფერი შეიძლება განხორციელდეს ინგლისში. კერძოდ ჟოზე მოურინიო ცდილობს დააწმუნოს მანჩესტერ იუნაიტედის ხელმძღვანელობა, რომ 100 მილიონი ფუნტი გადაიხადოს არა კრისტიანო რონალდოში, არამედ ჰარი კეინში, ტოტენჰემის ფორვარდში. თუ ეს გარიგება შედგა, დამყარდება მსოფლიო ფეხბურთში ახალი სატრანსფერო რეკორდი. ეს რეკორდი ეკუთვნის ისევ მანჩესტერ იუნაიტედს, რომელმაც შაშან 85 მილიონი გადაიხადა პოლ პოგბაში და ახლა ის ამზადებს 100 მილიონიან წინადადებას ჰარი კეინისთვის, თუმცა ტოტენჰემს არ სურს როგორც ინგლისური პრესა წერს ჰარი კეინის გაშვება, ამიტომაც მან შეიძლება 200 მილიონი დაადოს პასი თავის ფორვარდს. რიად მაჰრეზი, ლესტერის ალჟირელი ლეგიონერი, ესპანური პრესის ინფორმაციით გააგრძელებს კარიერას ლონდონის არსენალში. ის არ დაელოდა ბარსელონასგან წინადადებას და გადაწყვიტა, რომ ითამაშოს არსენ ვენგერის გუნდში. ტრანსფერის თანხად 40 მილიონს ასახელებენ. შაშან 48 მატჩში მოგზაურებული სტატისტიკა ჰქონდა მაჰრეს, მან 10 გოლი და 5 შედეგიანი პასი მიითვალა. ალვარო მორატამ დაარწმუნა, როგორც ესპანური პრესა იუწყება, მადრიდის რეალის ხელმძღვანელობა, რომ გაუშვას ეს ფეხბურთელი მანჩესტერ იუნაიტედში. ამის შესახებ წერს გაზეთი AS. ესპანელმა კიდევ ერთხელ გავიმეორებ შეუთანხმდა ესპანელი მადრიდის რეალის ხელმძღვანელობას და დიდი ალბათობით გაიცათ ითამაშოს მანჩესტერ იუნაიტედში. კლუბებმა ჯერჯერობით კონსენსუსს ვერ მიაღწიეს ფეხბურთთან დაკავშირებით, ფასთან დაკავშირებით, კერძოდ რეალი ითხოვს 80 მილიონს, ხოლო მანჩესტერს უნდა 70 მილიონის გადახდა და ბოლოს გარეთ ბეილი, როგორც ესპანური მარკა ამტკიცებს, მადრიდის რეალის ხელშეუხებელი ფეხბურთელების სიაში აღმოჩნდა, ანუ უელსელი ფეხბურთელი ამ ზაფხულს არ დატოვებს მადრიდის რეალს, მიუხედავად იმისა, რომ ბოლო პერიოდში ტრავმები მოეძალა და არც თუ ისე ხშირად თამაშობს სამეფო კლუბის შემადგენლობაში, ასე რომ როგორც ადრე წერდნენ სენ-ჟერმენში გადასვლა გარეთ ბეილის არ შედგება და ის კვლავინდებურად დარჩება მადრიდის რეალის შემადგენლობაში. გუშინ რამდენიმე სამწნულო სიახლეც იყო და ერთ-ერთი საინტერესო დანიშვნაც განხორციელდა გუშინ ჰოლანდიელი სპეციალისტი ფრანკ დე ბური პრემიერ ლიგის ბინადარ კრისტალ პალაცის ახალი მთავარი მწვრთნელი გახდა. 47 წლის სპეციალისტმა 3 წლიანი კონტრაქტი გააფორმა. კრისტალ პალასი უმწვრთნელად გასული სეზონის შემდეგ იყო დარჩენილი, როცა პოსტი დატოვა სემ ელერდაისმა. შაშან ინგლისის ჩემპიონატში კრისტალ პალასმა მე-14 ადგილი დაიკავა და ახლა უფრო მაღალი შედეგის მიღწევა შეეცდება ჰოლანდიელი სპეციალისტი, რომელიც ბოლოს სამუშაო ადგილი მოგეხსენებათ მილანის ინტერი იყო, მაგრამ სერიაში მას დიდხანს არ მოუწია მუშაობა, ვინაიდან ძალიან მალე დაითხოვა ინტერის ხელმძღვანელობამ დებური თანამდებობიდან და ახლა უკვე ამ სპეციალისტს ხედავთ ჩვენ ინგლისის პრემიერ ლიგაში. ხოლო ნანტის ხელმძღვანელობამ გუშინ ოფიციალურად წარადგინა იტალიელი სპეციალისტი კლაუდიო რანიერი, 65 წლის მწვრთნელმა 2 წლიანი ხელშეკრულება გააფორმა ფრანგულ გუნდთან. გუშინ ხოთაშორის რანიერი პირველი ვარჯიშით ჩაატარა ნანტის ფეხბურთელებთან, მანამდე განაცხადა, რომ უნდა დაივიწყოს ლესტერი, იქ მიღწეული წარმატება, პრემიერ ლიგის მოგება და მშვიდად იმუშაობს უკვე თავის ახალ გუნდთან. მან შეაქო თავისი წინამორბედი სერჟიო კონსეისაუ და ხაზზე გაუსვა იმას, რომ დიდი ტრადიციების გუნდში მოხვდა, რადგან ნანტი საფრანგეთის 8 გზის ჩემპიონი გახლავთ. ნანტი შარშან ვერ ფჭკრავდა საფრანგეთის ჩემპიონატში, მართალია ერთი პერიოდი აცხადებდა პრეტენზიას ევროპა ლიგის საგზურზე, მაგრამ საბოლოოდ პირველ ათეულის მიღმა დაასრულა ჩემპიონატი და ახლა გუნდის კრიზისიდან გამოყვანა შეეცდება სწორედ კლაუდიო რანიერი. Այո, საკალბურთო თემაზე საინტერესო საჩვენებელი შეხვედრა გაიმართა ათენში პანათინაიკოსის მოედანზე. საბერძნეთის დედაქალაქში დაბრუნდა NBA-ის ვარსკვლავი მილუოკის ფორვარდი იანის ანტეტოკუმპო. ის წარმოშობით ნიგერიელია, მაგრამ თამაშობს საბერძნეთის ნაკრებში, საბერძნეთის მოქალაქეობა აქვს და მან გუშინ თავის ძმასთან ერთად ტანასის ანტეტოკუმპოსთან ერთად მოაწყო საჩვენებელი საქველმოქმედო შეხვედრა. ეს მატჩი იმიტომ გამოყავით, რომ ტანასის ანტეტოკუმპოს თანაგუნდელი ესპანეთის ანდორაში არის გიორგი შერმადინი და ბექა ბურჯანაძე და გუშინ სწორედ შერმადინმა ითამაშა აი ამ საჩვენებელ შეხვედრაში. ის ძმები ანტეტოკუმპოების გუნდში ერიცხებოდა, სასტარტო ხუთეულში იყო ქართველი კალბურთელი, ხოლო ეს გუნდი ეთამაშებოდა საბერძნეთის ვეტერანთა ნაკრებს და სხვათა შორის ამ გუნდის რიგებში რამდენიმე ძველი ვარსკვლავი ვიხილეთ, დიამანტისი, პაპალუკასი და სხვები და სხვათა შორის ვეტერანებმა მოახერხეს ანტეტოკუმპოს გუნდის დამარცხება ანგარიშში 92-91, 25 ქულა დააგროვა ტანასის ანტეტოკუმპომ, მისმა ძმამ იანისმა 24 ქულა, რაც შეეხება გიორგი შერმადინს, მაგრამ რამდენიმე დანკით გაიბწყინა ამ შეხვედრაში და საერთოდ ჯამში 12 ქულის დაგროვება მოახერხა. როგორც გითხარით, ანტეტოკუმპომ სხვათა შორის ცოტა ხნის წინ დასრულებულ შოუში, NBA-ის შოუში, როცა დამოვლინეს ლაუდეატები დასული სეზონისა, მიიღო ყველაზე პროგრესირებადი მოთამაშის პრიზი და საერთოდ ერთ-ერთი მთავარი ვარსკვლავის სტატუსს უწინასწარმეტყველებენ ბერძენ კალათბურთელს მომავალში ეროვნულ საკალათბურთო ასოციაციაში. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ იანის ანტეტოკუმპო გამოდის მილუოკი ბაქსის რიგებში. და ბოლო ინფორმაცია გვჭირდება მძლეოსნობის შესახებ. 2017 წლის სპორტული წერი იმით არის გამორჩეული, რომ ლეგენდარული იამაიკელი სპრინტერი, 8 გზის ოლიმპიური ჩემპიონი უსაინ ბოლტი თავის ბოლო სეზონს ატარებს. მას სულ რაღაც 3 გარბენი დარჩა იმისთვის, რომ დაასრულოს კარიერა. გუშინის ჩავიდა ჩეხეთის ქალაქ ოსტრავაში და იქ მიიღებს მონაწილეობა საერთაშორისო ტურნირში, გაირბეს 100 მატჩში, მანამდე კი მან ჩაატარა ძალიან საინტერესო პრესკონფერენცია, სადაც განაცხადა, რომ არც ცდილობს ბოლო გარბენებში რეკორდის დამყარებას, მე ეს უკვე გავაკეთე და არ მაქვს ასეთი მიზანი
სამეო განაცხადა ბოლტმა. მას ბუნებრივია ჟურნალისტებმა კითხეს, აპირებს თუ არა ეს გამოსვლას 2020 წლის ოლიმპიურ თამაშებზე, რასაც უსაინ ბოლტმა განაცხადა, რომ არაფრის გამორიცხვა არ შეიძლება, მე წინასწარ გეგმებს არ ვაწყობ, თუმცა უკვე ერთხელ კატეგორიულად განაცხადა, რომ ეს სეზონი ბოლო იქნება ჩემს კარიერაში, ასე რომ ჩვენ იზღა დაგვრჩენია ბოლო 3 გარმეს მივადევნო თუ არის უსაინ ბოლტისა. სხვა შორის წლევანდელი წელი მანდამეც გამორჩეული მისთვის არ არის. ის ჯერჯერობით ერთხელ იყო სარბენ ბილინგზე, როცა იამაიკაში იასპარეზა 100 მეტრზე და საკმაოდ დაბალი შედეგი 10.03 წამიაჩვენა და რაც თავარია და ერთ-ერთი ყველაზე უიღბლო მომენტი მის კარიერაში არის ის, რომ მას ერთი ოლიმპიური ოქრო ჩამოართვეს წელს, ვინაიდან 2008 წელს იამაიკის 2008 წლის ოლიმპიადაზე იამაიკის ნაკრებში დარბოდა ნესტა კარტერი, რომელსაც მოგვიანებით დოპინგი აღმოუჩინეს და იქ მოპოვებული ოქრო წაართვეს უსაინ ბოლტს, ასე რომ არის 9, არამედ 8 გზის ოლიმპიური ჩემპიონია. მადლობა გიორგი, ასეთი იყო სპორტის სიახლეები, დილის მომამბე დასრულებულია, ჩვენ ერთმანეთს ხვალ შევხვდებით ნახვამდის.